სანამუშოოდ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწვიოთ ჩემი YouTube არხი და გააქტიურეთ subscribe-ი, რათა არ გამოტოვოთ ჩემ მომავალი Roblox-ის ვიდეოები. აგრეთვე მაქვს მე მეორე YouTube არხი, ისიც გამოიწერეთ და პარალელურად გააქტიურეთ ამ არხზეც subscribe-ი, რათა არ გამოტოვოთ მომავალი ვიდეოები. ამ მეორე არხის მულიც იქნება აღწერაში აუცილებლად გელოდებით. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოზე. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Melfly Hope. დღეს შემოგთავაზებთ ცბროს gameplay-ს ცაბატაცის ერთად. მესალმე Emiri. მესალმებით სასტავ. სასტავ დღეს გადავწყვიტეთ რომ გაგუკეთებინა ძალიან მაგარი ჩელენჯი მე და ემირიმ და სასტავ სანამუშოოდ ჩელენჯზე გადავიდოდეთ არ დაგავიწყოთ რომ გამოიწვიოთ არხი და ლაიკეთ ვიდეო და გააქტიურეთ subscribe-ი რომ არ გამოტოვოთ მომავალი ვიდეოები. დღევანდელი ჩელენჯი რაში მდგომარეობს? მოკლედ, თუ ემირმა, ანუ ორჯერ მომკლა, მე ვიპარსავ თმას. სასტავ. მაგრამ თუ ვერ მომკლა, ემირი იპარსავს თმას. ნახოთ ახლა როგორ და რანაირად იქნება. დამეწერთ კომენტარებში თქვენი აზრი, რას ფიქრობთ, აბა. და მხოლოდ ეი, ემირი, გაიგე? მხოლოდ ეი. დავაი. ეს თამადი ვახსაიდა. ნუ ნერვიულობ. აუ, ბიჭი, ძალიან დიდი ხანი არ ვითამაშია ვაღიარებ. და ცოტა სუნერულობ. კაი ხანი არ ვითამაშე, დაში შეიძლება ორი თვე ვითამაშე. მე ვინგულიკერ ვაფშე. ვაი მე! სასავი! ვაი მე! ოპა, ზაბრუნება! არა! ხატა უფჩი! ვა, კაცი, ვა! უკვე მომკალი, ბიჭო! მოკლედ, მეგობრებო, იქიდან გამომდინარე, რომ ემირი კარგად თამაშობს და რაღაცა, პატარა წესი შევცვალოთ, მოდი აი სამზე იყოს რა, სამ წაგებაზე. ზოგი სამ წაგებაზე ვიპარსავთ თმას. რა სიტყვა მე, როგორია ე? ვაი მე, სასტავი ემირი. ჯო მოიცა სენსიტივს გადავხედე. ემირი, ის არა ქვია. საპარიკ მახერო და თემები არის გარეთ შენთან, ჰა? კი ხო? ძალიან კარგი. ნახოთ აბა ერთი. აუ, ეპესრო დავითრე, მე რე გაგიხევს სახე. აუ, მაგარი მევასე მე, მაგარი კაცი. კონტექსტში რა მაგანაკეთები აქ? ოი, კაცი, ერთი თქვით ნოუსკოპი მოვკალი. საوار? ანუ ვინერ ვიულო. ბიჭო, სენსიტივია, აი, ჩემი სენსიტივი არ მოთ ჩემი. დააყენე, მიდი, გელოდები. ჩო, აი, кайხანი, რო არ მითამაშა, არ მაგრამ. მეც არ ვთამაშობ ფოფში, მაგრამ ის არა ქვია. ვიცი, ვარ თამაშობ, მაგრამ кайხანია, მე არ მითამაშა. ისე სასტავ ბევრი ეთხოს ხოლმე, რა ჰოპ ის გადაიღე, ის გადაიღე. რაღა გადავიღო, ცია უკვე, აი, ის გადავიღე, vehicle simulator-ი, ცბრო. გამო. აუ, ვიპი გაკ. ის ვანდრო მიყავი. აზრზე არ ხარ, ბიჭო. იმენა, აი, იმენა აზრზე. აუტე, მინდა. იმენა აზრზე არ ხარ. აუ, სასტო ტრეიდის გამოსვას ველოდები ძალიან მაგრად, ძალიან მაგრად. აი, მინდა რომ ტრეიდი დაემატოს რა. ხოლოდ ეიზე გაიგე? ემირი. ხოლოდ ეი, only A, bro. სადა ხარ ე? ის გაცდი? აჟა ვიპი მინდა რა, ვიპი. ვიჯო, მე რო წესი დავარღვი ეგ არაფერი? ჰა? ბატო, ეიზი არ მოდი ბოლოში. აი, ეიზე მოვედი, მაგრამ ჩოთოლო წესის დარღვაც თუ არა, რა სიტყვაა? წავიდა ძმო, წავიდა. ნახოთ ერთი რა სიზავს აბა ემირჯანა. აუ, სასტავ, წინა რა იყო? წინა ჩელენჯი ცბროს რო გადავიღეთ. ვაი, მე წიწაკა რო ჭამე. თუ აჯიკა რა წიწაკა. ემირ, შენ ეგ ვიდეო ნანახი გაქვს, ბრო? აჯიკა რო ჭამე? ბატონო ხარე? აუ, მე გაქვს. ხმებია. ეს
What? Ouch, touch me to make me. Wash me to. Evi. Flash you suck me. Do you know me so good? Say you got to the war or a hot. Ra hot zera khara, shen ali taktiba gro tamushu po. Ha? Oh, bicho, ay, mala, mengoni 1 წელიწად ვითამაში. Მარლა, кай ხარ. შენ არის ძახტი, მაგარი მიზანი მაქო, ბიჭო? სადა ხარ? რა გაიგეთე? ო, დი ტიპო მკალი, ძმა. ვაიმე, დაიძაბა სიტუაცია? აუნერვიული დისასტაო. არ დაგავიწყეთ ამ ვიდეოზე მოხდეთ რამდენი ლაიქი, მე რა სიტყვება? 1000? 1500. 1500, დაი 1500 ლაიქი მოხდეთ სასტაო, თუ უსურთ რომ მალე გამოვიდეს შემდეგ ეპიზოდი. აღან ეპიზოდით მის გადაპარსვის ეხა ეგრევე რომელიმე ხონდა მოგვიდეს თავზეთ მაგაზო. სხვა იუთუბერსო გამოუჭოთ ხო შეიძლება ეგეთ რომელიც კაც. Ара. Эмири. Ано. Როგორ ახარ? კარგი ჩემ? Чудо, რა ვიცი ама. ხო არ წავაგე? ა? Эмири. Угу. აგებულია, მაგრამ დაუცხოთ. სასტავ შემდეგ ვიდეოში მოდი უკვე. არი, საბოლოო ჯამში ვუგებთ რა. მაგრამ აი თმის გადაპარსვა როგ უწევს? აი მაგას გამესით პასუხი, ჰა? ემირი, რატორ რას გერჩოდი, ჰა? ემირჯან. ჯო ახლა რომ მოგიკაჩო იმი, აი რას ის? რას უეძავ თმის გადაპარსვა მიწევს? იცი შენ? ევიც ჟერმოქტეო. შენ ძალიან ძა. ეს რა იყო, ჰა? წამო კიდე ერთხელ გინდა დაუცხოთ რა სიტყვი. აი, მიდი ვიდეო ცოტა. უნდა იყოს. წამო დასწორე. დასწორე, დავაი, წავიდა. თქვენ არ დაგავიდეთ სასტავ ლაიქები და subscribe-ები მოგვიხოდეთ სასტავ. ოუ და დაგვიწერთ კომენტარებში რა ჩელენჯი გიქსურთ რომ გადავხო ჩემდიკი. ოუ წიწაკები და აჯიკები და ეგეთები აღარ მითხათ სასტავ. თორე უკვე ძალიან რთულია ჩემთვის ეს. აი სასტავ იმ დღეს რა მჭირდა ვაიმე ჩემი. წიწაკები და ისინი რომ მაჭამებ და აჯიკები და რაღაც საშინელობები. მოკლედ გავიდეთ საით აბა ბრო. საით ეიზე თუ რაგია ეიზე მოყვალ თუ როგორ ქნათ აი აა. მოდი only A გაწყობს. მოდი only A. რუკა ჭედავს უმეჩვენებადო. ხატავ. დასტავ, შემდეგ ვიდეოში დაგვინახავთ მოკლედ თმის გარეშე რა, მაგრამ სალონი თუ არისო. მაგრამ მომენტად ფონი სალონი არც დაგჭერდები, ნახოთ რა. რა ცუდი მიზანი მაქვს? აი რა ფერ არ მოხდა ჩემი რა. ერთად გილას ვიდექი ბიჭო. ჯორჯი რგაგადე და 46. და ისა რა ქვია? ხო. რა ვიცი? ფაროჩი აგიტხა. მაგრამ მე ერთად გილას ვიდექი მარტო. აი მართლა ვუნდ. აუ აი ვაიმე რა იარაღი ავიღე? ეს რა სიტყვით ჩემს სკინებთან დაკავშირებით დაწერეთ რა კომენტარებში ასასტავ აი რამდენად მოგწონთ ჩემი სკინები და რამე რომე რა ნახე და სად ახარ ხა? აი მაუსმა გაჭედა იმენა ვერცვის რომ მიზეზები არ გინდა ემირჯან ხა მიზეზები გაიგე? აზე არ ახარ ვსიო აღიაროთ. ოღონდ უთამაშო ფუტბოლს. შენ არ ვიყავი მაგრამ ვთამაშობ ხო ბიჭო ჰა? ჯო, მე მოველოდი. მე ხო ვთამაშობ რა? ერთი ძალიან ამას პროფესიონალი გონი ვარცას და მგონი. ნახე რა გავაკეთე. აი ესეთ ნუბობას ვინ გააკეთებს პოსტა მითხარეთ. სამი ერთზე უგებდით მაკაც იმენ. აი ახლა кай ხანი არ ვითამაშე. Rest in peace boy.
Danadai Sensei dan kokonera dau. Danadai gani, ვინ ჩემი OG გამწერია ეცოდინება ემირჯან. Просто ტრეიდერ გახსნელი იყოს, გათამაშებასაც გავაკეთებდი ის რაც გვაქვს და გეგმელი და დანასაც გაჩუქებდი. მის ქონდა 2 დანა, მაგრამ Pero es what? ნასვარტ? Pero. რა თქმა უნდა, ყველაფერს ვარ ვაფშაი. რაც გაგისწორდება, აი ყველაფერი რანაირადაც გინდა, როგორც გინდა. წესების ფარგლებში, მაგრამ ეხა კემპერობა ეს უკვე. ეი. მაგავაკეთე. მოდი, სადა ხარ? AVP Racer. ნახე რა კარამბიტი, ბიჭო, რა სტრიალებს იმენ, მე თქვენც მოფასო პიცა ვარ. გაჩო. მეთქე დანე თავკუწავ თქო. სადა ხარ ძმა? ამას მართლაც რომ კემპერობა ქვია, სხვა არაფერი. ნახე ტიპი სადა. კემპერ ეიზე რატო არ მოხვედი? ეიზ რატო გაძდი? თუ არ გამცდარ ხარ. ბომბიტა თუ. ბომბიტა. მალადე შენგან არ მოველოდი ბრო. კემპერობაო და მეთქი კიტკენ იქნებოდა რასასთან და მოგვატყუა. სასადვე დამინახე წეხანი მე. ლუფი ჩომიანე. დეფიუს ვაკეთებ. ფუივი! ნახე ბიჭო, რან ბანზი არ აღიც თამაშობ, ე? ჰა? ემირი რა არის ეგ ბიჭო? ა? რა ბანზი არ აღია ეგ? ა, ბანზი. ბანზი აბარა არის. იო, პროსტა რა ეს გამიცი ნახე, იცი? მოდი, მე რადგან გვერდს გამოიხედე როგორ გოიცას რო წინ მომხოლა გა როდის რა ადგილას კარებთ ან? მეცი. აბა ეს ტიკლისკინი მაგრამ მევასება. აი მე ბიჭო, რამდენი გამივარდა. გამივარდაო მაგარი კაცია. ოკეი, ოკეი, სადა ხარ? უი, ხوار გაგიფლეშდა? ემირჯან? გამიფლეშდა. უი, ვირა ხილა საყვარელია. დუფი. საიდანა? ახი რა კემპერი. ახი რა კემპერია. მოდი ბიჭო. რატო იმას შევი, ჰა? What? ჩემი 42 HP დავტოვე. ერთ არტყმაში მოვკალი. GG bro. აუ სასა კონტენტი უნდა დავაბრუნო. ერთ-ერთი ცბროს რო თამაშობდი ხოლმე, როგორ ტროლავდით ხოლმე გამოწევს. ნუ ერთ-ერთი ეპიზოდი გადავიღე ჩვენ გამოწევთან ერთად თამაშის და. ხიბა მოვიყიდე, მაგარი თამაში. მაგარ მე რა. აკა ხარაკა დაგინახე. აუ ეს სკინი ძალიან მაგრამ მევასება დიგლის. სადა ხარ? მე ვარ პისტოლეტით ბიჭო, დიგლი პისტოლეტი, დიგლი. მოდი, ნუ ბიტო. რატო იმალები? ნახე მე რა თავისუფლად გეთამაშები, აი. მომბაძე ჩასტავ. ე. კრუგი დაარტყავ ხარ მითხა, თორე გადავირები. აი, კრუგი დაარტყავ არ მითხა, თორე გადავირები ჩემი კაი. და შიფტის What? ორა What? ემირჯან? კომფიდობა, ე ბიჭო. ვაი, მისასტავ. აი, პასუხს ვაგებინებთ მას, რომ აპარსინებს მაგის გამო. ემირ. რო არ გადავიპარსო შეიძლება, ემირ? არა. ძალიან ხო რა. Gosh. მაგარი კაცია. მეტოვიტო ვიფლიში.
Was? Ranubia! Satz auch heute, bitte. Guck da, trink da an. Oh, rato mi wakare, chemi guy. Ey, rato mi wakare, ha? Rauknarum bedi arms alops. Sadakar. Ich habe gerade am Mokal schon zu schalten, haut jetzt mal. Nicht ich, du, schön kriegst. Ich hätte gerne auch die Flasche, bis da Keule per Maimuno, bis da Melik dann muss ich her. Troll aus, habe ich gut. Ich habe das Samen auch mit Tiro, war da ich herum, mir war klar, gut. Kausuma, ey, Theorie, Sami, opa. Oh, Sadari. Ey, mir ist das aktiv, Urat, bitte, aktiv, Urat. Shift ist. Bitte, Shift ist gerade schon hier, ey. Da ist es dann mal gerade plus, ich nehme das Trafa da, ich habe. Okay, geh. Da, da, pech ich, aber du bist mal da, das ist. Oh, Gatti! Kalorst. Ah, weik ist es, Skin, ja, gack, bitte. Komm schon am Skin, gack. Oh, hallo, am Account, ja, auf Thomas. Jetzt haben wir nächste Account, ja, jetzt mag. Psche, ai, ich bin ein Wiss Account, ruhig schon, wir müssen mehr Account blocken, sagen wir Thomas. Kassa, gebia. Bitte, ai, Trader, gacksen, leg aus, ai, ich sieh dir das, in der Smok, zum Tischchen, zum Pass, zu Pizza, war. Hä? Ich meine. Ich habe es nicht so gut. Wie sehr schön ist der Bahn? Ey, ist der Only. Oh, ich hab das Nice Troll! Ich hab nicht gesagt, dass du dir das bist. Oh, mir Anubia. Sasa, er hat die Gule da aus, er hat mir das Kommentar gefällt. Mogel, du hast das Rolle sich auf. Ich hab das Ganze in den Bulli zu war. Mit der Misgade Person mit uns. Raubnet. Raucknet, Rachuni Brad. Kemdekshi Hope. Pumit, also, Momindom, Tagajop. Echt, echt, echt. Mokel, das ist auch, trägst du so, dass du mit dem Moget und hat. Artegau, Trom, Gamutsch und Tarchim. Da like das Video, da gackt du, das heißt, like, Romagamut, Otmol, Video, Bida. Schocht, da bitte, im Video, Schi. Aber hey, das ist auch.